ტყობა ყუთზე ამბობ? იცნობ? არა, მაგრამ ვიცი მაგაზე. სენ ეტყობა არ გახსოვს, ადრე მე და სენ ერთად ჩავყარეთ. მაშინ მე განძრონთან მუშაობდი. განძრონი კიდე კობასთან და ხო აზე ხარ? ნადია მკითხავი დაგეხმარება. დე მარტო მაგის ოთახში ეხვალ ეგ უნდა ნახო. თან თვალის გუგები არ აქვს, მაგრამ ყველაფერს ხედავს. თვალის გუგები თუ არ აქვს, როგორ ხედავს? აბა მე რა ვიცი. აქ ჩემი ძმის საპოვნელად ვარ. ცოტა ხნის წინ ქვაბულში იყო წასული. რაღაც საქმე ავიღეო, მაგრამ მაგის მერე აღარ მინახავს. ხო და პოვნა მინდა. მე სენს მერე შევალ მოკლედ. ჯერ არ გვეძახის არც ერთის ქალი და სანამ შესვლის დრო მოვა ხო არ ჩავყაროთ. მე ვეუბნები, რომ მეთქი რა ჩემი სიმამრის საქმეა, მე სპაიდერმენის ტრუსიკი მეცმევა თუ ბეტმენის, მაგრამ მეთქი თავის საქმეც მიხედო, სამხედა კაცი იმისთვის ვარ, რომ რას ვამბობდი? ბეტმენი მოერევა თუ ჩემი სიმამრიო? შემოვიდეს შემდეგი. შემოვიდეს თქო შემდეგი. ავუი, შევედი აბა. რა მაგარი ოთახია ე. მაგრად წამიღო. რისთვის მოხვედი? რისთვის და შემთხვევით გავაცნობიერე, რომ აუ დამავიწყდა, აუ არ უნდა ჩამეყარა. რისთვის მოვედი, რისთვის მოვედი, რისთვის მოვედი, რისთვის მოვედი? მე ვხედავ, შენ დაკარგულ მეგობარს ეძებ. ხო, მართალია, კობას ვეძებ ჩემს მეგობარს. იცი სადაა? მოიცა დავფიქრდე. ნტრქში ნახე? არა, შეიძლება მანდ იყოს? შეიძლება მანდ იყოს. დაცრავად, ბრონხების პრობლემა მაქვს და ახლა წადი და მოძებნე სადაც გითხარი. თუ იქ არ იყო, უკან დაბრუნდი და კვლევა გავაგრძელოთ. ახლა ძალიან ჩუმად უნდა ვიყოთ. შეიძლება დავაფრთხოთ. ვინც ახლა შემოგვიერთდით შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ გადაცემას ამერიკელ მამათმავლებზე ნადირობა უშანგი და ონისესთან ერთად. ჩუმად, ჩუმად, აი, ამერიკელი მამათმავალი. სიმშვიდე შევინარჩუნოთ. ჯერ უნდა დავაზუსტოთ ხომ ნამდვილად ამერიკელია, იმიტომ რომ ქართველი გეი არ არსებობს. ქართველი გეი არა იყო, შეკარგ მე მინდოდა მაგის.